პირველი რაც შეეხება პეფას, ეს არის საერთაშორისო ეყრდნობა თვითმმართველობის კოდექსში არსებულ ექსკლუზიურ ეს არის ის ყველა რაც პრიორიტეტად პრაქტიკულად უნდა წარმოიქმნას. მაგალითად, რა გვაქვს, რა სიტუაცია, რა მონაცემები არის თუ არა, თუ არის რამდენი ქულა აქვს, დევნილი არის თუ არა, ანუ რეალურად ჩვენ ამ კატეგორიებით შეგვიძლია დავყოთ ის თქვენ ავსებთ მერე თუ მოსახლეობას. ეს შეუძლია მოსახლემ და მერე იმ წერტილის მიეგება ეს მთელი მონაცემი. ყველა გვერდს აქვს ფასადები, საბავშვო ატრაქციონები, სპორტული მოედნები, ეზოს კეთების მიხედვით, ანუ პირველ რიგში რისი გაკეთება უნდა, რომ განვსაზღვროთ ჩვენ პრიორიტეტები. სკვერების და ბაღების გასუფთავება. მიწის ქვეშებშიც, ვთქვათ, ვიდეო მსხვილებულია, როგორც იმიტომ რომ რეალურად მოქმედი აი ძველი ქალაქის ვთქვათ, აი ესეთ რაღაცეები მოვიდა. კი. ეპოქის მაჩვენებელია. ანუ ეს მოკლედ გეტყვით როგორ იანგარიშება, ვთქვათ 100 კაციდან თუ 40 საშუალოდ ეძახის რაღაც წელს სამნახევარ ქულას, ერთი არის მნიშვნელობების ღერძი და მეორე არის ძალიან ცუდი და ცუდი, ანუ ძალიან კარგი, კარგი, საკეთე მნიშვნელოვანი, მაგრამ ნორმალური მდგომარეობაა, აქაც ეს არის სახელმწიფო ფინანსების ეფექტურად მართვასთან დაკავშირებით გასატარებელი ღონისძიებები. თუ რა უნდა გაკეთდეს? ამასთან დაკავშირებით ვატარებთ დღეს პრეზენტაციას და დაწვრილებით გვინდა ვანახოთ თუ როგორ ხდება, რა ანალიზის გაკეთება შეიძლება და როგორ გვაძლევს საშუალებას ეს პროგრამა ჩაერთოს მოსახლეობა ბიუჯეტის შედგენა შესრულების აღსრულების პროცესში.